ფაქტიურად მას არასოდეს უკან არ დაუხევი არ არცეთ ურთულეს სიტუაციაში ხა ნუ როდესაც დგებოდა საკითხი ის თუ ხალხი ანუ ცოტა ისე მეტაფორულად თუ გავარცხოთ საქართველოს თუ ის რასაკვირველია ყოველთვის ისახენებდა ქვეყნის ინტერესებს პირველ რიგში თუმცა არ ივიწყებდა სახელმწიფო ინტერესებსაც ეს ორი პრინციპი განსხვავებული რამ არის იმიტომ რომ სახელმწიფო იმ გაგებით რა გაგებითაც დღეს გვაქვს ის იქ იყო უკვე რესპუბლიკაში ანუ სტრუქტურებში იყო სახელმწიფო აზროვნების ასე ვთქვათ ელემენტები ნამდვილად იყო სხვა საქმეა რომ ის დამოკიდებულება დამოკიდებული იყო მოსკოვის ასე ვთქვათ ცენტრალიზებულ იდეოლოგიასთან მაგრამ ფაქტიურად რესპუბლიკები სტრუქტურულად მაინც მოიაზრებოდა როგორც ну სახელმწიფოები შეიძლება ასე ითქვას ყოველ შემთხვევაში სტრუქტურულად ყველაფერი ყველა ნიშანი იყო სახელმწიფოს ამდენად რატო ეხავ ამბობ ამას აი მის აი ამ განვითარებაში როგორც წაგამთქვით ესე იგი ურთულეს მომენტებში ის არასოდეს უკან არ იხევდა თავისი რისკის ფასად სიცოცხლის ფასად გურული პირალი იყო ასე ვთქვათ როგორც გაწირული ქონდა ასე არც ფიქრობდა ხანდახან ასე ინტუიტიურ დონეზე აკეთებდა ყველაფერს და ამითაც წინასწრებდა მოვლენებს და რაღაცნაირად პრევენციას ახდენდა ბევრი საკითხის გართულების გართულებას რა მაგალითად ახლა ეს ფეხბურთის ინციდენტი რომელიც მოხდა ზარეოროშილოგრადი იყო მაშინ თუ არ ვწდები ბოლო წუთზე რო იქ მოკეთ გავიტანეთ რაღაცა და აწყდა ერთი ამბავი და იქ არც დაფიქრებულა ესე იგი რომ გადავიდა პირდაპირ იმიდან ლოჟიდან და გადავიდა ხალხში და ამან გადაარჩინა სიტუაცია თორე იქ სერიოზული სისხლის ზღვა იწყებოდა ასევე იყო ენის ამბებზე აღარ დავიწყებ ახლა თავიდან მოყოლას ამას მაგრამ ენის პირველი კანონ პროექტი რო გამომჟღავნდა ესე პუბლიკაცია იყო პირველი ჯერ არის ესე პირველი დრაფტი და ასე შემდეგ მეორე და მესამე ეს გრაფა რო სახელმწიფო ენა აღარ ფიგურირებდა ქართული ამოღებული იყო ხო და საზოგადოება რაღაცნაირად ესე იყო მიჩეული რომ იქნება არ იქნება არ იქნება არავინ არ აქცევდა ყურადღებას ამას მაინც და მაინც ასე ვთქვათ იმას არ აქცევდნენ რა ერთ სიტყვით არ იყო მაღალი ინტერესი თავი აი ხა ნუ რაღაცად გამოქვეყნდა რაღაცა ისა იკაც იყო ინდიფერენტიზმი რაღაც გარკვეული რომ ნუ ხა მე რა წერონ და იკითხონ აი დაახლოებით ეგეთი დამოკიდებულება ხო და არა და სერიოზულ რაღაცაზე იყო ეგ ლაპარაკი ფაქტიურად ლენინმაც კი ლენინის დროიდან მოყოლებული საქართველოს ესე იგი სახელმწიფო ენა იყო ქართული ეს რაღაც ესეთი პარადოქსია მაგრამ ფაქტია პარადოქსია თუ იქნებ კანონზომიერება წარმოს და ეს პირდაპირ ამოღებული იყო და აღარ იყო და დაიწყო მაშინ მოძრაობა ძალიან ჩუმად ისე იქ დაუკავშირდა მაშინ უნივერსიტეტში ლექტორი იყო და იყო ჩახერგიშვილი ნელ-ნელა ერთს მეორეს ვიღაც წერლებს და ნელ-ნელა აი მისი ინიციირებით ოღონდ არა პირდაპირ ასე თქვათ დიქტატი ცხადია ინიციირებით დაიწყეს უირა ხდება აქ ანუ რო არ ყოფილიყო შევარდაძე ამას შეიძლება არც არავის არ მიაქცია ყურადღება ამ პუნქტისთვის გავიდა შემდეგ ცოტა ხანი და ამ მომენტმა აკრიფა რასაკვირველია უკვე ეს ინფორმაცია დატრიალდა განსაკუთრებით ახალგაზრდებში განსაკუთრებით უნივერსიტეტში როგორც ყოველთვის იმიტომ რომ უნივერსიტეტი იყო ყოველთვის და ასე ვთქვათ კარტეხილების და ახალგაზრდობა უნივერსიტეტის განსაკუთრებით წინიდგა და ქმნიდა ზოგადად ქმნიდა ხოლმე
ქართულ არამარტო პოლიტიკაში არა, ასე ვთქვათ, კლიანად ცხოვრების რაღაცა ნორმებს. Მას შემდეგ რაც ეს ნორმა დადგინდებოდა, შემდეგ უკვე ის ნორმა იყო, მაგრამ მანამდე ხო ასე ვთქვათ და ეს აგორდა და აგორდა ეს ტალღა. Ამაგორებულ ტალღაზე, როგორც თქვენ, ამასაც ესუნდოდა. Ro satkmeli unda khonoda ro akha tviton khoar daiqeb damazela parak za khoar do etqoda ro isit rame cinaamde givar tkveni amito es ragasenerat ise muamzada isetnaerat qola da foni sheikna ro ai khalkhi ukmaqopiloa khalkhi ase vtkat ro satkmeli khonoda ra zalyan mokret da konkretulad Nu mere ახლა ეს ძალიან ბევრი ისტორიულ იმეებში აღწერილი, ამაზე არ მინდა მართალი გითხრათ, იმდენჯერ მილაპარაკია კიდევაც და ფაქტიურად რომ არ ყოფილიყო შევარნაძე, ეს ნამდვილად ეს პუნქტი არ დარჩებოდა, ჩვეულებრივად გავიდოდა და დამთავრდებოდა ამით ამბავი. Და დარჩებოდით, ასე ვთქვათ, ხახამშრალ სიტუაციაში. Ისე რომ ისევ ჩვენი ქართული იმის არ მივაქციეთ ყურადღება. Ai mașini იყო ახაც საერთულოვნება იყო საზოგადოებაში. Ai ეგეთ მომენტებში ძალიან ხშირად იყო იგივე ფეხბურთის გითხარით, აი ეს ენის ამბები და კიდე ბევრი აღარ ხო. Ai ამ დროს ხდებოდა ხოლმე რაღაც გაერთიანება, ძალიან უცნაური ფენომენი იყო ესე იგი. Აქეთ ერთის ხრი ცეკას დივანი რომელიც განასახიერებდა საბჭოთა კავშირის რაღაცა მონსტრს პოლიტიკას და მეორე ხრი ხალხი უცებ ერთიანდებოდა რაღაც ერთ იდეაში. Ეროვნულ იდეაში და გაქონდათ ეს ამბავი ერთად. Ასეთი პოლიტიკა იყო. Ანუ უბრუნდები თქვენ ამბავს ისევ რომ რამდენად თავგანწირული ადამიანი იყო, ის ნამდვილად თავდადებული იყო, მაგრამ რასაკვირველია ეს ყველაფერი ჩემი აზრით წინასწარ ჰქონდა გათვლილი ყველაფერი თავისებურად. Მისი ახლა აი ეს როგორია რომ ეს ინტუიტიურად ხდებოდა დარწმუნებული ვარ ის რაღაც აი როგორ ჭადრაკს რო თამაშობდა წინასწარ რაღაც აი ესე ხაზავდა თავისთვის